ჩვენი საყვარელი ფეონა თავარტკილაძე უნდა შემოგვიერთდეს რუბრიკით Beauty Box-ი. Ce ne sera plus vous mais toi et tu feras ça t'apprendra n'importe quoi pour moi. Rubrikas წარმოგიდგენთ Aversis ექსკლუზიური ბრენდი Kirinesi. Harmonia da balansi თქვენი კანისთვის. Rubrikis sponsoria ბუნებრივ მინერალებზე დამზადებული კანის მოვლის მსოფლიო ბრენდი Ahava. Papa. Papa, მომასწარე. Ხო, გამოვიდა. კამერაში შემოტანა თუ მომასწარე. ილამაზი ხარ, როგორ ხარ? ფანტასტიკა ხარ. როგორ ხარ? არაკეთებია. მეც კარგად. დღეს ძალიან საინტერესო ინტერვიუ გველოდება, მე მგონი. მეჭვიცარო. ჩემი სტუმარია გამორჩეულად მოვლილი ქალბატონი, რომელიც განსაკუთრებულად უვლის სახის კანს, ის ძალიან კომპეტენტურია თავის მოვლის კუთხით, ყველა მიმართულებით და ვფიქრობ ძალიან საინტერესო რჩევებს და საჭირო რჩევებს მოგცემს. მომღერალი ნინო ჩხეიძე. ნინო. მე ოდნავ აფწევ ხო ნინოს კაფეს ძალიან გამოგესალმები. მოდი ჩაიყვეთ საკოს ქვეშ. როგორ გამომიხარია თქვენთან? გამარჯობა. ნინო, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან. ასე დიდი მადლობა. იცი რა არის? საოცრად დადებითი ადამიანია და ეს აი სათემო. კი, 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 ზუსტად. როდესაც ამას ასწივებ, ესე იგი, ჰარმონიაშია შინაგანი და გარეგანი. იგივე სამბობდი შეიძლება. კი. მადლობა. ნინო, მოდი დავიწყოთ თავის მოვლით, ისეთი შესავალი გავაკეთე, რომ მოდი ამით დავიწყოთ. აი რა ასაკიდან დაიწყე თავის მოვლა და რა იყო შენ თავის მოვლის პირველი საშუალებები? ესე იგი, თავის მოვლა და ისეთი რაღაცა გაპრანჭო ძალიან ადრეულ ასაკში მომინდა და რატომღაც დავიწყე 15 წლის ასაკიდან წარბებს დავეტაკე პირველი. შეცვალე ხა ფორმის შეცვალე. იმედი მაქვს რომ ის ფოტო არ არსებობს საერთოდ იმ დროინდელი, იმიტომ რომ ფაქტიურად უწარბო დავდიოდი და ფიქრობდი ჩემით გავიკეთე ხო, მე გონა რომ წარბი რო ამოვიღებდი გაპრანჭული ვიქნები. ნუ ძლივს მერე ნუ გადავე ჩვი ამ ჩვებას და უკვე რაც შეეხება სერიოზულ სახის კანის მოვლას და თავის მოვლა დავიწყე 25 წლის ასაკიდან. იქ ბიორევიტალიზაცია სახის გაწმენდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა არა, სახის გაწმენდას მანამდე ვიკეთებდი 20 წლის ასაკიდან დავიწყე. საჭიროება ქონდა, იმიტომ რომ აი 20 წლის ასაკში ხო რაღაცნაირად ვერატყობ დიდად ცვლილებას შენი სახის კანს, ხო? კი, მქონდა, იცი რატო? მე მაინც თეთრი კანი მაქვს და ყოველთვის აი ერთგვაროვანი რო ყოფილიყო, განსაკუთრებულად ვუვლიდი. მაშინ არ იყვამდი ეს საშუალებები და რაღაცა დავდიოდით მაშინ კოსმეტოლოგები რო ამზადებდნენ საცხებს, იმასთან დავდიოდი. სახლის პირობებში ამზადებდი. ნინო, და აი დღეს როგორია შენი თავის მოვლის წესები? მოდი მოგვიყევი ერთი, შენი ერთი დღე ამ მიმართულებით. არაჩვეულებრივად გამოიყურები და ყველაფერი გაგწიდე ადრე მდგომარეობა. იცი რა, ვუვლი, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ განსაკუთრებულად ვუვლი, რა შეეხება რუტინას, ყოველთვის ვიტარებ დილით და ღამით. შატიდან დაწყებული, საცხებამდე დასრულებული. და ყოველთვის ვცდილობ, რომ ხარისხიანი კოსმეტიკა ვიხმარო, რაც ჩემს კანს სუხდება. ასევე ვიკეთებ ჩარევებს, ოღონდ ბიორევიტალიზაციას და არ მაქვს არანაირი პლასტიკური გაკეთებული და ცოტა ფილერებსაც ვერიდები, მაგრამ რაც შეეხება დატენიანებას, კოლაგენით მომარაგებას, ამას ინექციურათაც ვიკეთებ და ასევე ვიკეთებ აპარატს, რეტაჩის აპარატს, რომელიც აღადგენს კოლაგენს ჩემს სახის კანზე და უკვე რაც შემიძლია ვაკეთებ, მაგრამ ჯერჯერობით არ მაქვს აი ქირურგიულად არ ჩავრევა. და აი შენ თავის მოვლის საშუალებები სეზონურად იცვლება თუ სულ ერთნაირია? სულ ერთ იქიდან გამომდინარე, რომ მე ბევრს დავფრინავ, ჩემი კანი უფრო მალე შრება ფრენის მერე და ყოველთვის ვცდილობ რომ დავატენიანო. თუმცა აი დოზირება ძალიან საჭიროა, თუნდაც ბიორევიტალიზაცია და აი რაღაც ხოლმე ბევრი კოლაგენი რომ მერე ცოტა შეშუპებული გაქვს სახე და ყოველთვის ვცდილობ რომ ის ბალანსი სი არ დავკარგო, რომ არ გადავამეტო იმ და არ ვიყო ხელოვნური. და გამოსდის ხო? ძალიან კარგად. და ნინო, აი
უცებრო ყველა თავის მოვლის საშუალება თუ დეკორატიული კოსმი ყველა სილამაზის სფეროს პროდუქტი რომ გაკეთეს აპოკალიფსი და შენი ამოსარჩევი აგე კოკაკოლა და სოფლის მათის მარცხი გუფები ერთი რო იყოს შენი ამოსარჩევი რომელს დაიტოვებდი ერთი დეკორატიული თუ ორივე მოდი იყოს ერთი დეკორატიული და ერთი აი თვითონ გაგვისახელე შენი მართული და ალბათ ნუ თუ არაფერი არ არის საცკს დავიტოვებდი დამატენიანებელს რო არ გამომიშრეს კანი და დეკორატიულიც გამატანეთ ერთი კონსილერს მაშინ თვალის კონსილერს ეს კონსილერი არის აქ ამოსანაკებლა კორექტორი ხო არ ვიცი იცით თუ არა მე ვიცი რომ ნინო ეგრეთ წოდებულ ჰოუმეიდ ნიღბებსაც მიმართავს და სახლის პირობებში მშვენივრად იცის სხვადასხვა ნიღბებით მისთვის თუ სახლის კანისთვის. აი, ახლა გვიყურებენ. კი, მაყურებლებს დაინტერესებს. მოდი, იცი რა გითხარი? ზუსტად გეცოდინება აქედან გამომდინარე, რომელი ინგრედიენტები არის აი ყველაზე სასარგებლო ჩვენი კანისთვის და თუ აი ამ ნიღბებში გაქვს გამოცდილება, აი ერთი ყველაზე ეფექტური შენი გამოცდილებით რომელია რომ გაგვიზიარო? ნუ აი ეს სახლის პირობებში პანდემიის პერიოდი რატომღაც ეგ გამეხსნა ყველანაირი მუზა და ყველა ანუ მაქსიმალური ჩავდე ჩემი თავში და ჩემი თავის მოვლაში და ყოველდღე გადავწყვიტე რომ რაღაცა ექსპერიმენტი ჩამეტარებდი. შენი თიგონებდი თუ არსებობს? ლაივებს ვაკეთებდი და სხვადასხვა ადამიანებს ვეკითხებოდი ვის რა მეთოდი ქონდა ყველასის შევისწავლე. რაც შეეხება თმის ნიღაბი, ამას ბავშვობიდან ვაკეთებდი და ძალიან ეფექტურია ზეითუნის ზეთი, ზეთოვანი ა ვიტამინი და ე ვიტამინი, რო ჩავაწვეთოთ და თუ ქერათმა არის, აი ცოტა აი მანიკასფერი ძალიან კარგია კაცვის ზეთში რო ჩაურიოთ ა ვიტამინი და ე ვიტამინი და ერთი კვერცხის გული, აი არაჩვეულებრივია და ფერი ხდება. რამდენ ხანს იჩერა? იცი სასურველია 2 საათი მაინც, მაგრამ ნუ ამდენი. კი, დიდი ხანი რომ კარგად და რომ იბანა, აი თმარი, ბზინვარე და ფერიც არის არაჩვეულებრივი. ან ფერსაც ცვლის ცოტა. ფერსაც ცვლის, კი, აღიავებს ცოტა. ის კაცვის ხო ისეთია მოყვითალო. ეს მე თვითონ მაქვს ეს ღია ფერის თმა და ამას ვიკეთებდი, როცა არ ვიღებოდი და ძალიან ეფექტურია. ნუ ასევე ეხლა იმას ყველასაც ცოდნებ ალბათ რომ დაფნის ფოთოლი და ის ქერქი სუხარში არა ყოველას არ ეწოდინება გვაინტერესებს ეს სავლებად ასევე არაჩვეულებრივია ვისაც შევღებავით მაგ გვირილის სავლები იმიტომ ეს კი ვიცით მუხის ქერქი არის ეს ცენა ვისაც აწუხებს ნამდვილად მუხის ქერქი უნდა დავაყენოთ ნაყენი და როდესაც დავიბანთ უკვე აი ძირებში კარგად გადავილოთ და კარგ ყავისფერ ფერსაც აძლევს ვისაც შევღებავით მაგ უკვე ძალიან ეს რჩევა მამაკაცებსაც გამოადგენთ შეურნება მიცვენა მე არ ვიცი რამდენად მაგრამ ვიღაცას დაფნა ჩველის ხო დაფნა კი კი აი დაფნა ვიცოდი იმიტომ რომ მახსოვს ბებია ჩემი მუდმივად იყენებდა დაფნა კი არაჩვეულებრივია დაფნაც ნუ სახეზე ბევრი რამ ვიცდია ყავიდან დაწყებული კერკულეს როგორ არის ქანში შრიამდე დამთავრებული მაგრამ არის ძალიან ინდივიდუალური იმიტომ რომ ვიღაცა შეიძლება ყავაზე ალერგია მისცეს ბანანი არაჩვეულებრივია მაგრამ ვიღაცა შეიძლება ამიტომ ნებისმიერი ნიღაბი სახლის პირობებში რომ ვიკეთებთ პატარაზე უნდა ვცადოთ რამდენად მოგცემს ალერგიას და შემდეგ უკვე შეგვიძლია გავიკეთოთ კი ბატონო. ნინო, მინდა კითხო ახლა სხვათაშორის აი გაზაფხულის ბოლო პერიოდი მაინც ძალიან აქტუალურია, აი ყველა აკეთებს მაინც აქცენტს ხეულის მოვლაზე, იმიტომ რომ ზაფხული მოდის რაღაცა ყველა ემზადებით და სახის კანთან მიმართებაში შენ უკვე თქვი რაღაც პროცედურები, აი ხეულთან მიმართებაში თუ გაქვს გამოცდილება და რამე ხისავით შეიძლება. კინოლი თემაა. იცი არის სახეს რატომღაც უფრო განსაკუთრებული
საკუთრებულად ვოვლი, სხეულს ვოვლი, მასაჟებს ვიკეთებ ყოველთვის სეზონურად, ვთქვათ, ყოველ სეზონის დასაწყისში და ჩემ დასამწუხაროდ ყოველი ორ შაბათიდან ვაპირებ ვარჯიში დავიწყო. აი ხვალ ვარ ჩაწერილი და თუ წავალ ძალიან გამეხარდება. რაც იცით, მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, რაც არ უნდა მასაჟი იყეთ და რაც არ უნდა ტონა არ გაგექცეს ტონუსისთვის, რომ ვიყოთ ჯამთელები და მინდა რომ აი ეს გამოდიო ჩემ თავში და გამოდიო მინიმუმ ფეხით სიარული და რადგან დრო არ გაქვს ამიტომ ცოტა ხნით მაინც ჯიმში უნდა მე ცოტა ზარმაცების მეთოდი ავირჩი მასაჟებს მე სხვა რომ არ ჯიშობ ჩემ სიამოვნება და ეგ მირჩევნია მე სამწუხაროდ მაგიაროთ რომ მე ჯიშობ ჩემ მაგიაროთ არჯობია უბრალოდ არჯობია ხო შემიძლია ზარმაცებს გვირჩევთ ნინო ეხა ჩვენ აი თითქმის უკვე შევეხეთ ჯცწს იცი რა არის ჯცწ ჯანსაღი ცხოვრების წესი ჯანსაღი ცხოვრების წესი ხო უკვე წავედით დაუშვათ ვარჯიშზე საუბრობთ იქ ცოტა ყובהზე მაგრამ ეს ჯანსაღი ცხოვრების წესი რაღაცნაირ ბიუტი რეჟიმსაც მოითხოვს იქ ძილი უნდა იყოს სრულფასოვანი წყლის მიღების რაღაცა თავისი წესები აი შენ შემთხვევაში თუ არის აქტუალური ჯცწ ა ვერ ვიტყვირო ბოლომდე ვარ ესე მე იმიტომ რომ გრაფიკი და აი თქო ჩემი სამსახურიდან გამომდინარე ვერ ვახერხებ ყოველთვის წყალს ფიზიკურად ვერ ვიღებ იმიტომ რომ რატომღაც ჩემ ორგანიზმს არ უყვარს და იმდენ წყალს ვიღებ რამდენიც მინდება მინდება და ამას ორგანიზმი ხოლმე თვითონ ესეც გამიგია რომ აი იმდენი წყალი უნდა მიიღო რამდენსაც გთხოვს ორგანიზმი და აი ძალით აღარ უნდა დაამატო კი საკო მეც გამიგია მაგრამ მე მაგალითად საერთოდ არ მთხოვს არა მე არ ვიჭამ მარილიანს საერთოდ შესაბამისად ალბათ ფიქრობ რომ მაგიტო არ მთხოვს მაშინ დავრჩები უწყლოდ თუ მაგ ტენდენციას მე მგონი უწყლოდ რჩები მაგრამ იცით რა არის რომ რამდენიც გადავწყვიტე რომ მივიღე 2 ლიტრი წყალი ან 2 ლიტრი ნახევარი რაღაცა შეშუპებას ანუ არ იმოქმედა თითქოს კარგად ჩემზე რაღაცა შეშუპება გამოიწვია ამიტომ ეს ვიღებ რამდენსაც თხოვს ორგანიზმი რაც შეეხება ძილს მძინავს ნორმალურად და ყვებას რაც შეეხება იყო პერიოდი ანუ ეს ბევრჯერ მომიყოლია რომ თქვა აი 15 წლიდან ისეთი დიეტები გამიკეთებია მონოდიეტები მარტო ვაშზე ვიყავი წლები იყო რომ წლები მართლა მოვიფიქრე დღეს ესეთი დიეტა არასდროს არ გააკეთოთ რომ ვიწყებდი 10 ჭიქა ჩაი და 10 კოზი თაფლის მეთრე და 9 8 7 და მარტო ხარ ჩაიზე და თაფლზე ეს მოიგონეს არა რაღაც იყო და მე უკანადიოდი ხო და მე უკანადიოდი ყველაზე კაც შემთხვევაში ეგიდან მე ვიდოდი მეცხრე ჩაიზე მე 4-ამდე ჩამოვედი და მახსოვს მოყვები რომ როჩა მართლა უცბად გავხდი ნუ პატარაც იყავ და მეტაბოლიზმი ქარი იყო და მახსოვს წავედით იტალიაში მეგობრები ოღონდ რო წავედი ხო გავაგზელე ჩვეულებრივად ცხოვრება და ჭამა საათობრივად ვსუქდებოდი ხახი საათობრივად არამც თუ დღეში 1 კილო და ნუ რა თქმა უნდა და ამიტომ ძალიან ბევრი გამომევლია მსგავსი დიეტები და ყველა დიეტა არის ძალიან ცუდი და წლებია ვაკეთებ დაბალანსებულ ყვებას ვარ 1000-1300 კალორიაზე ნუ თუ არის შემთხვევა და სადმე ვარ ტორცაც მივირთმევ და ხაჭაპურსაც და არაუშავს თქვა დიეტები თუ დავარღვევ თუნდაც 2 მაგრამ ძირითადად ჩემი ცხოვრების წესი არის რომ ვიღებ 1000-1300 კალორიას რომ დავაბალანსო წონა. ნინო, აი სამუშაო გრაფიკი ახსენებ, ცოტა ხნის წინ და მაინტერესებს აი განწყობა თუ აისახება შენს გარეგნობაზე და დაუშვათ აი ამ გადატვირთული სამუშაო გრაფიკის შემდეგ რა არის შენთვის განტვირთვის საუკეთესო საშუალება? განწყობა რა თქმა უნდა უმთავრეს რაც არ უნდა სახისკანს მოუარეთ ხო ანუ რო იღლება ადამიანი და მოწყენილი როა და რო არა გაის მუხტი შინაგანი რა თქმა უნდა ჩამქრალია და ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ ამიტომ მე მაქვს ესეთი რიტუალი რო გავიღვიძებ ჩემ თავს უთმო სადღაც 1 საათი მჭირდება რომ იმ განწყობას და იმ ვიბრაციაზე დავდგე რაც მე მჭირდება უსმენ სხვადასხვა სიხშირე
სიმღერებს თქვა. იქ შეიძლება კლასიკური მუსიკა იყოს, შეიძლება საერთოდ ისეთი სიმღერა იყოს, რომელიც კარგ განწყობაზე მაყენებს, მაგრამ იმ ვიბრაციაზე უნდა დავდგე, რაც მინდა რომ მთელი დღე გამყვეს. ეს არის აუცილებელი. ამას ყოველდღიურად აკეთე. კი, კი, ყოველ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს თუ არ გავაკეთე, მთელი დღე მე რაღაცა ანუ შენთვის ამ დადებითი ენერგიის მომცემი არის ყოველთვის მუსიკა. Музика და ვიბრაციები, რასაც აი თქვა მაძლევს რაღაც პეტა ვიბრაცია იქნება თქო. აა, გასაგებია. Vibes. მედიტაციასავით, ხო? კი, კი, მედიტაციასავით. შეიძლება ჩავთვლო სარელაქსაციო. აი დილით რო გავიღვიძებ, ხო, მე თვითონ ვუსმენ ჩემ თავს პირველ რიგში, თქვა რა მაწუხებს. ეს არის სტრესი, ეს არის სხვა ადამიანისგან გადმოდებული ხვარიც რო გვედება. და აი ფი ჩემთვის შეიძლება ეკითხები და თუ სტრესია თქვა თუ თავ სტრესის მედიტაციას და ჩემთვის მაგ ესეთი რიტუალი და აუცილებლად სურნელოვან სათავეს ვარ. მაგიტომ ხარ სულ გაწონასწორებული და მშვიდი. კი, მაგა ეს აურა ყოველთვის იგრძნობა ნინოსგან. ხო და ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც მიაგნებ შენს აი რაღაცა აი ამ განწყობას და ძალიან საიდუმლოს რაღაც და აი განწყობა თქვა საღამოს რომ მკითხეთ არ ვიცი ეს განტვირთვა, იმიტომ რომ იმდენად ვიღლები, ვეღარ ხვდები რა გავაკეთო და ნუ შეიძლება საღამოს იყოს ერთი ჭიქა წითელი ღვინო და მე უკვე ჩხაპი და საუკეთესო რელაქსი. ნინო, აი ბოლოსკენ მივდივარ და მინდა რომ გაიხსენო, აი ყველაზე ლამაზი რა გინახავს ცხოვრებაში, რაც უცებ თვალწინ შეიძლება ეხა დაგიდგეს და სულ გახსოვს და არასოდეს დაგავიწყდება. ადამიანი თუ სიტყვა აი შენთვის აი რა გახსენდება ადამიანში არქიტექტურული ნება ფილმი ყველაფერი შეიძლება იყოს ის თაბიშდება დღემდე და არასოდეს დამავიწყდება პარიზის ოპერაში რო ვიყავ აი ის თაბიშდება ჩემთვის ალბათ თელი ცხოვრება გამყვება და დაწუნებული ხო აი ეს გამახსენდა და უცბა კი ბატონო და აი მაინტერესებს კონცერტისთვის რო ემზადები დამეთანხმები ალბათ რომ თავარი არის რა თქმა უნდა მუსიკალური მხარე, მაგრამ შოუს შემადგენელი ნაწილი ასევე არის ვიზუალური მხარე, ხო? და ყოველთვის ხდება მსვლელი თუ რაგან. კი, კი, რომ ეს არ მოაყოლოთ, როგორც ამედი ის ისიო. 4 ჩი. მოგეყავით მასში. ხო, 4 ჩანთით და ხელით მოქონდა, არ ვიცი, 20 კილოიანი კაბა. აბა, 4 ჩემოდა, იმიტომ რომ კრუელა იყო ახალი გამოსული და ის კაბა ისე მომეწონა, რომ ვიფიქრე რომ გავგიჟდები ეს ვერ ჩავიცეთ. ოღონდ არ ჩადო ჩასაბარებელ ჩემოდანში და ხელით მოქონდა. და რომ გამიფუჭდებოდა იქო. კი არა, მე ვაფასებ ასეთ შრომის მოყარე ადამიანებს, როგორც არის ნინო, იმიტომ რომ ბოლომდე მაქსიმალურად იხარჯება, რომ მაყურებლამდე მიიტანოს და პატივცემს მისცემს და მაყურებელს. კი და ჩემი კითხვა მდგომარეობდა იმაში, რომ აი კოსტუმი, ვარცხნილობა, მაკიაჟი, ამას შენ თავად არჩევ ყველაფერს თუ არი ადამიანი, ვინც ამას გირჩევს და შენ ენდობი თავად ვარჩევ ყოველთვის და ნუ დღესდღეობით ძალიან მარტივია ხო ინტერნეტში იმდენი გემოვნების ტანსაცმელია რომ შეგძლია თავარია ზუსტად იცოდე შენ რა გინდა და შენ როგორი გინდა რომ იყო იქ სადაც მიდიხარ და რა გიხდება ეს და რა გიხდება ხო რა გიხდება რა ნინო და რომელი დიზაინერის ნამუშევრები მოგწონს ყველაზე მეტად ერთი ქართველი და ერთი უცხოელი დავუშვათ უცხოელი უკეთია აგერ ვარ ცოტა ვიბენევი ესეთ შემთხვევაში მეტყვი თუ სასცენო იმიჯი შეეხება ბოლო პერიოდში ვალენტინო ძალიან მომწონს და ხშირად ვიყენებ ხომ მის მოდელებს, იმიტომ რომ ესეთი დიდი და გამოპრანჭულია. ყოველდღიურობაში და ჩემი ზოგადად სტილიზაცია არის ყოველთვის კარგად არის ჩაოლებრიად გამოიყურები როგორც ყოველთვის და შანელი ანუ იცი ხანდახან ესე ვერ ვხსნი ხოლმე მაგრამ შეიძლება პირობითად ის კი არის რომ ყველაფერი მომწონს აი იმიტომ რომ ამ კოლექციაში უბრალოდ ჩემი ინსპირაცია არის თვითონ ეს ხაზი ეს ადამიანი ის სადავე ყველაფერი ყველაფერი მოკლედ ეს არის ჩემი აიქნა
ჩემი შემდეგი კითხვა იყო და არ ვიცი ნაწილობრივი პასუხი გამოვიდა, რომ ვინ არის ის ქალი და მოდი დავამატოთ ერთი მაშინ მამაკაციც გვითხარი, რომელიც ყველანაირად ყველაფრით არა მხოლოდ რაღაც გარეგნული მონაცემით, არამედ თავის შინაარსით ცხოვრებთ ყველაფრით. კოკოს გარდა სხვა ქალიც გვითხარი? კოკოს გარდა იცი ძალიან მომწონდა სარა ჯესიკა პარკერი. პატარა რო ვიყავი უფრო რაღაც მაგრამ ნო მაინც კოკო დარჩა და დარჩა. ქალბატონებში ქართველებში არ შემიძლია რა გქონდეს და ქალბატონი ნანი ბრეგვაძე რომ ყოველთვის აი რაღაცა ჩემს ახლოს არის იმ სტილთან რაც მე ძალიან მომწონს. მამაკაცებში ვერ ფიქრობ, იმიტომ რომ რაღაც მამაკაცებში უფრო ვაფასებ მის აი ეს მას მამაკაცურობას და რაღაც შინაგან სიმყარეს და რაციო ვეღარ აღარ აკვირს და ნინო და მოდი მითხარი ყოველდღიურად შენს ჩანთაში აი რა ბიუტი პროდუქტი გიდებს რის გარეშეც არ გამოდიხარ სახლიდან ალბათ დეკორატიული უფრო ტუჩის ბალმი ალბათ და სხვათაშორის მე არ მაქვს ის რომ ხო არიან ადამიანები რომ მაკიაჟის გარეშე ვერ ეს უნდა მეკითხა ხო არა ანუ მე შემიძლია გადაღებაზეც წავიდე მაკიაჟის გარეშე იმიტომ რომ მა რაღაც კარგად გამოდის. იმიტომ რომ კანი პრობლემა ძალიან კარგად მოვლენ. აი, მაიც გონია შინაგანად. არა, შინაგანიც უნდა ერთოდესთან, მაგრამ როდესაც რაღაც რო კონდეს დასამალი, ისე აწახვიდოდი. ხო, აღარ გჭირდება. მადლობა. პასუხი იპოვე. ნინო და მოდი დავასრულოთ ჩემი ტრადიციული კითხვით. რა არის შენთვის სილამაზე? რასთან ასოცირდება? სილამაზე? ჩემთვის ლამაზია ადამიანი, როდესაც არის ინდივიდი, ქარიზმატული, მოვლილი, შეძლების დაგვარად, სუფთა, აი გასუფთა, მოწესრიგებული, საინტერესო და შეყვარებული. იმიტომ რომ შეყვარებულ ადამიანზე ლამაზი არ არსებობს დედამიწაზე, შინაგანად იმენად ასხივებენ შეყვარებული ადამიანები, თვალები, ყველაფერი რომ ნებისმიერ შემთხვევაში ხარ ლამაზი, როცა შეყვარებული ხარ. გადასარევი. გადასარევი ნამდვილად. ყველა პასუხი მჩვენიერება დამაკმაყოფილებელი მიღებული. ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი ინტერვიუსთვის. ენერგეტიკით დაგვტვირთე და დაგმუხტე დადებითით და მეც მინდა რომ გადმოგცე საჩუქრად ბიუტიბოქსი. საგრიმიოროში ნინო მამოიღო სავარცხელი, რომელიც მივხვდით ორივემ რომ ბიუტიბოქსში ამოვიდა ერთ სამი წლის და ყოველთვის ჩემ ჩანთაში არის ხოლმე ხოლმე ის სავარცხელი და მე და ბიუტი ბოქს როგორ გავხარდებოდა წარმომიდგინე. კიო, დიალოგი გესმოდეთ თუ არა და დიდი იმედი მაქვს რომ ამ ბოქსიდან აღმოაჩენთ შენთვის საჭირო სილამაზეებს. მადლობა, შენ დიმადლობა სტუმრობის